Ასრულოთ, კოლეგებო, ეს პოლემიკა და შევთანხმდეთ იმაზე, რომ პრეზიდენტს მივცეთ საშუალება ჩაერთოს დებატებში. თვითონ სიტყვა დებატი არ ნიშნავს მონოლოგს და მონოტონურობას. დებატი ნიშნავს ცოცხალ დისკუსიას. მე მოგიწოდებთ კიდევ ერთხელ გადავხედოთ არსებულ რეგლამენტს. დღევანდელი დღე მაგალითია იმისა, რომ აუცილებელია რეგლამენტის შეცვლა. სიამაყით რო იხსენებთ, ჟვანიას დროინდელი რეგლამენტი გვაქო. ჟვანიას მერე ეპოქა შეიცვალა. პოლიტიკური პროცესები იცვლებას. ახალი სტილის პოლიტიკოსები გამოდიან არენაზე. ყველას აქვს თავისი ტემპორიტმი, თავისი ხასიათი და შესაბამისად რეგლამენტი საჭიროებს ცვლილებას. ეს ერთი. მეორე, მოგწონს თუ არა ბატონი მარგველაშვილის საქციელი? ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, თქვენ ჩვენი მასწავლებელი კი არა ხართ, რომ შეკითხვა ამ კონტექსში დაგვისვათ, რა მოგწონს და რა არ მოგწონს. დისციპლინაზე დაასრულებინეთ, ქალბატონო ირმა, დაასრულეთ. დისციპლინაზე ელაპარაკეთ, თქვენი უმრავლესობა.